Михаил Саакашвили ки зугди чим кофеба да ик мосахлео басхудеба. Упродажуле битура ган схадебе бигаа кета президент ма Гурам Рогава чагуртеба пирда пиретершта искуетуис. Гурам. Гурам шен пирда пиретершихар. Ზუგდიდის მთავარ მოედანზე იქ სადაც გუშინ ქართულმა ოცნებამ გამართა აქცია დღეს უკვე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მობილიზება მოხდა სამეგრელოს ყველა მუნიციპალიტეტიდან ხის რაოდენობა საკმაოდ დიდი იყო თვალშისაცემი იყო არასრულწლოვნების სიმრავლე თქვენ ალბათ ნახავთ ახლა ამ კადრებს პირდაპირ ეთერში სადაც არასრულწლოვნებს მობილიზებას უწევენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ჩვენ არასრულწლოვნების ინტერვიუების ჩაწერა ვერ მოახერხეთ, რადგან მათი მშობლები იქ არიყვნენ, რომ ინტერვიუს ნებართვა გვეთხოვა. რაც შეეხება პრეზიდენტის განცხადებებს, პრეზიდენტმა ძირითადი ყურადღება გააკვირა აღმშენებლობაზე და ისაუბრა იმ პროექტების თაობაზე დაწვრილებით, რომელიც უკვე განხორციელდა საქართველოში და აღნიშნა, რომ მომავალშიც იგი გააგრძელებს ამ კურს. ლაზიკას მშენებლობა იწყება დღეს, აქტიურ ფაზაში გადადის ეს პროცესი, როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა და მისი თქმით, ის პოლიტიკიდან აწავა, სანამ ლაზიკა არ გახდება შავიზღვისპირეთის საუკეთესო კურორტი. ასევე პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მის მმართველობის 5600 კილომეტრის სიგრძის გზა შენდა საქართველოში, ასევე მცხეთა, ქუთაისი, ანაკლია, თბილისი და სხვა ქალაქები, რომელიც გალამაზდა და რომლის რეკონსტრუქციაც მოხდა ამ პერიოდის განმავლობაში. პრეზიდენტმა ვრცლად ისაუბრა ნაციონალური მოძრაობის და ზოგადად ხელისუფლების მიღწევებზე. დასანგრევი ობიექტების სიაკი ოპოზიციას აქვს, ასე მიმართა მის ოპონენტებს მიხეილ სააკაშვილმა დღეს ზუგდიდიდან ამ ტრიბუნიდან, რომელსაც ახლა თქვენ ჩემს ზურგს უკან ხედავთ. დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა პრეზიდენტის სიტყვა და ის იყო ერთადერთი გამოსვლელი, რომელმაც დღეს მიმართა აქ კრებილებს. მათი მეთოდებია შანტაჟი, კომპრომატები, ნგრევა, ეს იყო ის შეფასებები, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა დღეს ოპოზიციის მისამართით არ დაიშურა. მისი რიტორიკა იყო უცვლელი და რუსულით მოსყიდულები უწოდა მან მის ოპონენტებს. რა თქმა უნდა, მსგავსი ფრაზები ბევრი იყო, თუმცა მე მათ პირდაპირ ეთერში ალბათ ყველას ვერ ჩამოვთვლი. ისტორიას არ ახსოვს ამდენი ხალხი ზუგდიდის მოედანზე, ასე შეაფასა პრეზიდენტმა დღეს შეკრება, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით როლანდ ახალაიას მხარდასაჭერი იყო, თუმცა საზოგადოება ჩვენთან ინტერვიუს დროს კონკრეტულ პასუხს ვერ ვცემდა კითხვაზე, თუ რა მიზანი ჰქონდა დღეს აქ შეკრებას. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ახლა მათი კომენტარები მოვისმინოთ. ერთ-ერთი ქალბატონი აცხადებს, რომ ისინი დღევანდელი ამ შეკრებით და აქციით აპროტესტებენ ხელისუფლების ძალადობას ციხეებში, რა უნდა. მიშა მეყვართ. ამას არღაულები ბაბუშის ისტო და ას. თქვენ ვინ მოგიწვიათ დღევანდელ აქციაზე? გამგეობა. რა აქცია და ივანიშვილის აქცია არ არის, მე მივიდი ვარ. მიშას აქციას რა სიტყვია ყველაფერს მოვისმენ. უფრო იმედი გვაქვს ამ ხელისუფლების და გვინდა რომ ისევ ეს ხელისუფლება მოვიდეს სათავეში. კი, რომ ხელისუფლება გმობს ძალადობას, ხომ ასეა? აბა? არა, არ ვიცი, თქვენ გეკითხეთ. მე მგონი ახლა მივალ და გავიგებ. როგორც მოისმინეთ კომენტარებში, ხელისუფლებამ მოიწვია საკუთარი მომხრეები დღეს გამგებლების რწმუნებულების ჯობით და მათ შესთავაზა უფასო მგზავრობა, ამას ღიად ადასტურებდნენ ჩვენთან საუბრისას რესპონდენტები, ის ადამიანები, რომლებიც ჩამოვიდნენ დღეს სხვადასხვა სოფლებიდან, სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან. ისინი მადლობას უხდიდნენ ნაციონალურ მოძრაობას და ხელისუფლებას, გამგებლებს, რწმუნებულებს, რომ მოხდა მათი უფასო ტრანსპორტირება. დღეს დილის 8 საათიდან უკვე ზუგდიდმა, ასე ვთქვათ, ხმაურით გაიყვიძა სიგნალებით, სპეციალური დროშებითა და ტრანსპარანტებით შეიარაღებული ახალგაზრდები გადაადგილდებოდნენ ზუგდიდის ყველა უბანში და ისინი აღვიძებდნენ სახელმწიფოს და მათ მოუწოდებდნენ, რომ როლანდ ალაიას მხარდასაჭერად გამოსულიყვნენ ზუგდიდის. მადლობა გურამ. ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გურამ როგავა საუბრობდა.